ამატარეთ. წავიდა, წავიდა აქ აქ თლიანი მოსახოვის ზანოსით მინდოდა რომ გამოვლო, მაგრამ არა უშოს, არა უშავს. აქ ამას ვერ გავაკეთე. ვაიმე! ხوار გადაუბ რა გავაკეთე ბიჭო? ვიდეო სპონსორია ერთ-ერთი საუკეთესო უძველესი და სანდო საიტი csgofast.com. საიტს აქვს უამრავი სხვადასხვა თამაში, მარტივი კატანის სისტემა და რაც ყველაზე მთავარია, აქვს თქვენთვის უამრავი სხვადასხვა საჩუქარი. გადადი აღსარაში მდებარე პირველი ლინკზე, იპოვე შენი პრომოკოდი, დაწერე ჩემი ვიდეოს კომენტარებში და იყვლიანი ერთი თქვენთაგან მიიღებს $20 საჩუქრად. იმისათვის რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა და $20 მოგების შანსი, გადადით აღსარაში მდებარე ლინკზე, გაიარეთ ავტორიზაცია, დააჭირე free coins, referral, დააკოპირე შენი პრომოკოდი და დაწერე ვიდეოს კომენტარებში. იღბლიანი კომენტარის ავტორი, რომელსაც ექნება თავისი პრომოკოდი დაწერი ჩემი ვიდეოს კომენტარებში, მიიღებს $20 საჩუქრად საიტისგან, რომლის გატანა ან გამოყენება შეიძლება. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო GTA 5-ის roleplay mode-ში, real life mode-ში იგივე და დღეს მეგობრებო, ძალიან საინტერესო ეპიზოდი გელით წინ. უბრალოდ რა თქმა უნდა, დაწყებ თანავე უნდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ ვიდეო და ესეთი ეპიზოდი დღევანდელი ეხლა რასაც უყურებთ, თუ მოგწონთ და თუ მოგეწონებათ, ავიყანოთ 2000 ლაიქსა ზუსტად ამ ეპიზოდის მომდენო ეპიზოდი, ანუ გაგრძელება გამოვა 2000 ლაიქის შემდეგ. ეს რომ შენ თუ ეხლა ამ ვიდეოს უყურება, უცებ დალაიქე ვიდეო და დააჭერე დაბლა წითელ subscribe ღილაკს, იმიტომ რომ არ გამოგჩეს ნებისმიერი ახალი დადებული ვიდეო. შეტყობინება და შეგიძლია ზარის ღილაკის გააქტიუროს, შეტყობინებები 100% გაინახდო. დღეს მეგობრებო, მე აგერაი აქ, ну ეს არის ამიკო ზარქუა, შავკანიანი ამიკო, ცოტა ბლანშე რაღაცა მოუში ხვაზე ხართ. და ეს არის ჩემი ვილა. უბრალოდ აი აქ ეს დროშა რატო კიდე არ ვიცი, აქ ანუ просто დროებითი ვილა, არა ნაკირავებია, ხვაზე ხართ და ეხა ჩემი სახლი დაბლაშენდება, უნდა ჩავიდე, უნდა დავხედო მშენებლობის პროცესს, ანუ პირდაპირ გეტყვით ეხლა რა ხდება, რა დღეს ეს ნაკირავებ ვილაში ვცხოვრობ რა, კორპუსში ცხოვრება არ მინდოდა. ჩემი სახლი შენდება დაბლა და ეხლა უნდა ჩავიდე დავხედოთ მეგობრებო მშენებლობის პროცესს. აი შემდეგ ქალაქში რა თქმა უნდა დრაგები ყოველთვის იმართება და ვაპირებ ახალი მერსედესის ყიდვას, რომელიც არის ძალიან მაგარი, მე ძველი მანქანები მევასება, ვინც კარგად მიცნობს მაგანიცის, რომ ძველ მანქანებს პატივსემ ძალიან უხუხ და გახურდეს მანამდე ეს მანქანა პატივსემ ძალიან და ნუ გადავწყვეტ რომ რამე ძველი მანქანა მეყიდა. ხო და ნუ რომელ ძველ მანქანას ყიდო, მეგობრებო, მაგას ახლა თქვენ აუცილებლად ნახავთ, ახლა რა სუსუ ცოტა ხანში მე როცა უკვე იმ მანქანას ვიყიდი. ვიყიდი რა უკვე ნაყიდი მყავს, დამტროული არის პროსტა, მე გასაკეთებლობა წავიყვანო. და ნუ ყველაფერს ამ პროცესს რა თქმა უნდა ნახავთ, ესე რომ დამერწმუნდეთ საინტერესო ეპიზოდი გელოდება წინ და აუცილებლად დალაიქეთ. ახლა უბრალოდ გავიდეთ ჩვენ ამ ვილიდან და ჩავაკითხოთ დაბლა ჩვენს აც უკვე შეძენილ და მშენებარე სახლს, რომელიც მომდენო ეპიზოდში დასრულდება და თუ დააგაინტერესებთ, აი ეს ჩემი მშენებარე სახლი, ეხა რომელსაც აგანახეთ როგორ იქნება, აუცილებლად დალაიქე ვიდეო, აი ვიდეს 2000 ლაიქს და რა თქმა უნდა გამოვა მომდენო ეპიზოდიც დაუყოვნებლივ. ამ გონი აქ გადმოსვლა არ შეიძლებოდა, მაგრამ არა უშავს, ნუ ჩვენ ახლა შეგვიძლია მეგობრებო წესებს ახლა მთლად მაინც და მაინც არ მომორჩილებით ხოლმე ხა ჯეტიაში. კი მესმის რომ რეალ ლაიფი და როლპლეია, მაგრამ ახლა მთლად ესე ვთქვათ, როლს სინამდვილეს ვერ მოვირიგებთ მეგობრებო თამაში. ხა წესებზე, წესების დაცვა, იქ წითელზე გაჩერება, იქ რაღაც პაუროტნიკის ჩართვა და რაღა. უაახ! აი, კატი შენი არ დამეცე. რა მოხდა, ბიჭო? რა მოხდა? ხوار გადაობ. პოლიციის მანქანა ლამის თავზე დამეცე. აი, უეჭველი იმას მისდევდნენ. გადაობ, სახანძროში ვერ დავრეკავ ნეტა, ერთი წამი. აუ, მკვდრები არიან შიგნით. რანაირად დავრეკო სახანძროში ვერ ვრეკავ? აუ, ვერა მგონი არ შემილია. დაიცა, ვერჩაკიდან ვერეკავ, ფაიე რამე არ არის? აი, მოდიან. გადაობ, ლამის თავზე დამეცა ტიპი და ლამის ამიკოს პერსონაჟი მოკლა ტიპა. ესეთი რაღაც არ ვიცი მეგობრებო, მე ესეთი რაღაც პირველად ვნახე რა. ამის ცხოვრებაში პირველად გადავწყვიტე რაღაც ჩემი პერსონაჟის გადაღება, მეთქე რაღაცა ჩემი რეალური ცხოვრება წავიდოდა და დამეცა ამის პოლიცია და ამის გამანადგურა ეგრევე და მომკლა პირველივე ვიდეოში. კაროჩე რა. ეპიზოდების გადაღებას არ გაცლიან რა. ოკეი, გავაჭერი. არ დამეტა ჩემი ჯეკლასი. ჩემი ჯეკლასი, რატო დამამტრევინე ბიჭო? აქეთან გადავიდე, თვითონ უფრო რეალური იქნებოდა, რომ X-X-ს უყოლოდა ახლა აქ, მაგრამ ჯანდაბას რა მანქანებს წყოს შეგდებული და რითიც დავიწყოთ, მოდი მაგით გავაგრძელოთ. უბრალოდ ახლა ჩვენ გავიხსენოთ სად იყო ჩვენი ვილა და ამათ კიდე რანაირად აყავთ ეს მანქანები აქ დაპარკინგებული. ჩვენი ვილა იყო სადღაც აი აქით
მე როგორც მახსოვს, ანუ ფლატზევით აღარ ვიყიდე, რაღაც პრესტიჟულ უბანში ვიყიდე, მეგობრებო. კარგი ადგილია ძალიან და ისეთი დატვირთული ქუჩა და რაღაც არ არის რა, ანუ ცენტრისკენ არის. განახებთ ახლა ყოველ შემთხვევაში სად არის, ცოტა ისე ვიაროთ, რომ თან რაღაცას არ გავედოთ და არ დავეტაკოთ და ცოტა ისე რა, როგორ გითხრათ. ხვდებით ალბათ თქვენ, წვიანი მაყურებლები მიყურებენ, მე ვიცი და ყველაფერს კარგად მიხვდებით თქვენ ბიზია. ოკეი. ჩვენი სახალე იყო მეგობრებო. აი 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 აი, ვсё, აქეთ აქეთ აქეთ, აგერ არის. აგერ просто ნახეთ მეგობრებო, რა მაგარ ადგილას ვიყიდე სახლი. ვიყინ სახლი რა მიწა და სადვაშენებს სახლს. Просто დააკვირდით. ესეც აი ესე. აუ, საჭმელი სამოტანა დამავიწყდა ბიჭებისთვის. აქ შემოვაყენე მანქანას. აი აგერ ავაყენე ბერწამის ტაჩკას. დამიყრიან ხოლმე აქ რა ბიჭო. რა გჭირთ თქვენ კიდე რა? მოკლედ წესერი წესერად მუშაობას ხო ვერ ასწავლე რა ამ ქართველებს რა. ოკეი, დავაყენეთ აქ და შევით ნახოთ ახლა შეგნით. კიდე კაი, კიდე კაი, ეზო მიუსუფთავებიათ, ცოტა მიუსუფთავებიათ კიდე კაი. აქ რა არის? არ მუშაობენ, მან პერერივი ექნებათ მომენტ ახლა ბიჭებს. აქ შეუჭედიათ აქ რაღაცები. შეგნითად რაღაცებს აკეთებენ. აი დაბლა არის პრარბის ოთახი. აქ აკაც რაღაცებს ჩალეჩობენ, დაბლა ნახოთ ერთი მეგობრებო, აქ ერთი კიბე ვერ გააკეთეს ბიჭო, აქ გავგიჟდები ერთი რა. ძალიან პრეტენზიულ და მომთხოვნი ვარ მეგობრებო შენულობის საკითხში, მე არ ვიცი ახლობელის დანდობა. შენულობაში როცა ადამიანი ფულს იხდი, მით უმეტეს ახლობელი არ უნდა დაინდო, იმიტომ რომ ახლობელი რო ახლობელია, პატები უნდა ქცეს. ის თუ რაღაცას მიხლაფურთებულად გიკეთებს იმის გამო, ეგრო შენი ახლობელი, ანუ პატივს არ ქცემს. ხო და პატივს თუ არ ქცევს, პასო ჩორტუ რა. ოკეი. ოკეი. რაშობით ბიჭებო, რაშობით, როგორ ახართ? კარგად, კარგად, ავად. აი, მე როგორ მიდის შენლობის საქმე? როგორ? ნენელა შენდება აგერ უყურებ უკვე სახლს. ეკი, აი, აი რაღაც გამოდის აქ დაბლა აუზი და ყველაფერი უხდება. დაახლოებით რამდენხანში ჩამაბარებთ სახლს? 2000 ლაიქში? ოკეი. 2000 ლაიქში ჩაგაბარებთო მეგობრებო სახლს, 2000 ლაიქში უკვე ნახავთ, ანუ აი ეს სახლი როგორი იქნება, ესე რომ დავალაიკოთ მეგობრებო ვიდეო, რომ მალე ავიდეს 2000 ლაიქს და ახლა შეგნით დავათვალიეროთ როგორია და მე უკვე დასრულებული სახლი ნახოთ მეგობრებო როგორი იქნება. აი აქ მინდა რაღაც ძალიან, აქ მინდა მისაღების თემა რო გავაკეთო. და იქ წინ რაღაც ხედები გადაშლილი იქნება ძალიან მაგარი, აქ ზევი ტერასა მინდა მეგობრებო რომ მოვხოდო. აქ რა არის? აქ არაფერი, აქედან ავდივართ, აქ არაფერი არ იქნება. აქ მინდა ერთი საძინებელი. აქ მინდა მეორე საძინებელი, აი აქ. Ну აქ ორი საძინებელი იქნება რა ზევით, ან ერთი საძინებელი ხوار გავაკეთო. არა, არა, ორი საძინებელი უნდა იყოს კიბეები. მომენტი, აქ საძინებელი ვერ იქნება. აქ მისაღების პონჩი იქნება და აქ იქნება ერთი საძინებელი რა. Ну всё, нормально, окей. დაბლოს გადახურობი და რაღაცები გაკეთებ, არის ბლოკი მოტანილია ბიჭებთან, ყველაფერი მზად არის. ეს თია მეგორო, აх, ბიჭებს და როა, როგორ ახართ? აა, ბეზდელნიკობთ ხო? ბეზდელნიკობთ. აი, ამოვამოვედი დავხედე ობიექტს. ველაპარაკე ეგერ დაბლა პარარაფს და 2000 ლაიქზე ჩაგაბარებ თუ რა სახსო და ნახოთ აგერ რა ჩემი გამომწერები, რა ზეზავენ მანახებ, გადაუღებ ახლა ფოტოებს და გამომწერებს ვაჩვენებ ახლა ამ ვიდეოს და ნახოთ ერთი რა იქნება, აბა. კაი, კაი ბიჭო, მე ჩქარება, მე აბა კარგად იყავით, რო რამე დამირეკეთ და მოგაწვით. საჭმელი მოიტანა უკვე? კი, ძალიან კაი. საჭმელი მეგობრებო მოაქვთ აქ წეღან რო თქვი რომ მე უნდა მომიტანოთ, თქო მე გამახსნა რო აქ უნდა მოიტანოთ ამას, ესენ საგერ უსაქმრულობენ. ოკეი. ზაროვა, ზაროვა. ბიჭებო, ძმობას გაფიცებთ, მალე დამისრულეთ რა, მალე, მალე მეორე ეპიზოდის გადაღება მინდა მეც. ოკეი. წავედით მეგობრებო უკვე მშენებლობაზე ვიყავით. და წავედით ახლა უკვე ახალი მანქანა ვიყიდო. ვაი, ვაიმე, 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 აქ ბლოკებს გავედე, ბლოკებს გავედე, ცოტა გაიკაცრა ჩემი ჯეკლასი, მაგრამ არა უშოს. წავედით ახლა არა. ბადაო, მივამტრია. ოკეი, ჩანდაბას, ჩანდაბას არა უშოს. კაი, ჩავედით ახლა მეგობრებო, ჩვენი ახალი მანქანა დავითრიოთ. როგორც დაგასპოილერეთ, უკვე ეს მანქანა არის ძველებური, ნუ ძველი გამოშვების არის, ძველებური ანტიკვარი არ არის, მაგრამ კლასიკა, მე კლასიკას რა თქმა უნდა პატივს ჩემ. ბერჯო მიფიქრია ხოლმე იმაზე, რომ აი ჩემი იქს გაყიდოს ხო აპირებ ჯერჯერობით, ანუ ვიდეო არ დამედია მაგაზე, ვიცი რომ დაგპირდეს, რომ ეს დავდებ თქო, მაგრამ ვერ ვიღე ფიზიკურად ამ კორონას გამო და გარეთ გასულ და რაღაცები. ნუ მაპრყოლებს ერთხელ ძალიან ბევრი რაღაც რა მანქანის გადაღებაზე. გადაღების garaში კიდე არ მინდა ეს განცხადება რო დავდო მაიავტოზე, ეს თქო ვაჭიანურებ ჩემი მანქანის გაყიდვას, მაგრამ შეხედეთ რა შეიძლება საქმე. ამის გაყიდვას რო ვაპირებ, ბევრჯერ მიფიქრია ხოლმე, რომ აი რაღაც ახალი და კარგის მაგივრად მეყიდა ძველი და კლასიკა.
აი წარმოიდგინეთ რაღაც ძველებური შევროლეტ ნოვა რო ჩამოვიყვანო ან რამე დოჯ ჩარჯერი ან რაღაც ეგეთი ძველებური რო ჩამოვიყვანო რა რაღაც ან თუნდაც კადილაკი ელდორადო ძალიან მევასება იმენა ძალიან და რავი ფიქრობ არ ვიცი თქვენ რა ასავდეთ ჩემს ადგილას ან რაღაც ესეთი რა ძველებურები მევასება მაგრამ თქო აი მოხუდილი ძველებური ძალიან დაბალი ძალიან დაბალი გარბენით გუში მაგალითად კომპარტებ ნახე 1000 არა 400 მილი ქონდა გავლილი შევროლეტ ნოვას წარმოიდგინეთ ძალიან ძველი გონი 1974 წელს იყო просто რა იქნება ეგ რო ატარო ბიჭო რაღაც ერთზე ამოვნებას მეიღებ კაცი იმენა წავედი წავედით რაც შეიძლება მალე მივიდეთ ახლა მერსედესთან იმიტომ რომ სახელოსოში წყოს მისაყვანი და მე რა თქმა უნდა მეგორებო დრაგზე უნდა წავიდეთ სახელოსოს შემდეგ სახელოსოში ხა უნდა მოხვდეთ ბუნებრივია ცოტა ქალაქშიც მე რევივლი ნახავ ქალაქში როგორ დადის გეტოსკენ ყავთ ეგ მანქანა აქეთ მე როგორც მითხრეს რაღაც გეტოზე გარაჟი აუნო ყოველ შემთხვევაში ვიცი რა რომელ გარაჟშიც არის საუბარი და ახლა მივალ აი იქ მოკლედ გეტოა გეტო მართლა აი ტრაქტორი ხარ შეუპატრონ რა სიგნალი გაქვს გამატარე თუ შეიძლება ჩემს მანქანასთან მეჭკარება ჩემი მანქანა მელოდება მეგობრებო და არა ლამის დავარტყით ოკეი აი აგერდგას და ესეც მეგობრე გიტი კაი ამას აქტოვი და მერე წაიყვანენ ამასაც გააკეთებენ ესეც მეგობრებო ჩვენი მერსედეს რომელი არის რა მოდელი არის AMG 602 მაგრამ რა მოდელია კი არ ვიცი E-კლასის კუპე არის ეს ავარო ხო E-კლასის კუპე არის რა 602 ძრავი მეგობრებო წარმოიდგინეთ ეს როგორ ივლის ძალიან მაგარი მანქანა მოსახოდია უნავ გარედან ვიზუალურად გასაღები ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა და დავქოქო და ვნახოთ ერთი როგორი ძრავიდებს ეტყობა 602-იანი როდებს შენით რაღაც. ოპა, ჯანზი არის მეგობრებო. გამოვიდეთ უკან და ერთი ამის კაპოტ ქვეშ ნახოთ ამას ერთი რა უდევს მეგობრებო. აი, სადა ეს? აუ. კი, აი მენა მაგარი ტიპია რა. წავით მეგობრებო, ხა სახელოსნოში წავიყვანეთ, მოუხოდეთ ვიზუალურად. კოს აუ აი რას დადის ცოტა ნელა წავიდეთ მეგობრებო თორე ამას უარესა დავლეწავთ გზაში და ამ მანქანის ძალიან ჩქარასიარული ძმაის რეკომენდირებული არ არის და მერსედესის ფანებო გავაქტიურდე და BMW-ის ფანებო თქვენც გააქტიურდეთ რომ მომდენო ეპიზოდში რამე კლასიკა BMW-ს დავითვლიოთ ესე რომ მერსედესის ფანები ალაიქებთ მერსედესის პატივისცემის ნიშნა და BMW-ს ფანები იმიტომ რომ გადავიღოთ BMW-ს ძალიან ძერსკი ეპიზოდი და გონი BMW-ზე ლაპარაკი ზედმეტია რომ ანუ რომელი მანქანა გადავიღოთ ხო ალბათ BMW-ს მოდელი არ არის საჭირო ეგრო ვიკითხოთ იმიტომ რომ იასნია ხულიგანკა უნდა გადავიღოთ უეჭველი აბა აქ ერთი დავასანოსოთ ვაიმე რა დააზანოსა მანქანა და რა გემრიელი სამართავია ვახ, ოკეი, ნახოთ მეგობრებო, ხულიგანკა, ამაზე უკეთესი სამართავი იქნება თუ არა. დავალაიქოთ ვიდეო ყველა მაუცილებლად. ცოტა ფრთხილად კოსმეტიკა გავ ოპა, გადავრჩით მეგობრებო ძა. გამატარეთ, აქ ჩავაჭირეთ, ესე ჩავაჭირეთ. ესეცე. რუჩნოი ამოვიღეთ. ოპა, მანაც აქ ლამის დამარტყა. რაღაც ბედს იმას ვეთამაშები ახლა, მეგობრებო, მე ბედს. ახაც ეს შევაზანოსოთ. ძალიან კაი და წავით ახლა LS Custom-ში მივიდეთ პირდაპირ და იმ LS Custom-ის მოდის ჩაგდება კიდე სულ როგორ მოვიწებ ეს ბანძი LS Custom-ი რო არის იქ და თავისი ბანძი GTA5-ის ონლაინის რაღაც ავტოფარეხი როგორ ჩითება. ახაც ერთი დავაზანოსოთ. აი ესე, მშვენიერია რა. კარგი გემრიელი სატარებელი მანქანა და ამას ესეთ მოხდილ სინამდვილეში ისევ კარგად ვიყოლებდი რომ აი არ ვიცი სიტყვებით მეტია რატომ მას ლოკინებს ხოლმე მე კიდე ამ ვიდეოს გადაღების დროს ხო ვერ გავიგე ცხოვრის ფანა მომეხსნა და სლოკინი დამეწყო ოკეი კაი აქ რო არ მიმეტრი არ შეიძლებოდა შევედით დაროვა ჩემი ძმა დავაი ფერი მეგობრებო ეს დავტოვოთ თვითონ წითელი ეგა ვაიმე რა ლამაზი ღმერთო ჩემო რა ლამაზი რაღაცა ბიჭო AMG რა ძერს კადარი მიკრული
ენჯაინი ესენი ბოლომდე აქ უკვე დატუნინგებული ვიყიდეთ ხო იასანია ეს ესე იყოს უ ესე მოდი იყოს და აი სად ერთამი ეს ბოლომდე დაწეული ტრანსმიშენი ბოლომდე ტურბო არ მქონდა ოკეი ტურბო დაუყენოთ ველსი იყოს ველსი ეს იმიტომ რომ AMG-ის მაინც ერთკი დისკები ამაკანას უფრო უხდება შუშებზე ვფიქრო მეგობრებო ჩაუბრო თუ არ ჩაუბრო აი ფიქრობ ეს ხوار დავაყენო აი ოდნავ ჩაბურული ძალიან ჩაბურული ძალიან ტიხავს აი ეს ძალიან კაი ამ გონი ჩემი აზრით მომწონს და ფერს არ შევღებო ფერს დავტოვებ ისევ წითელს იმიტომ რომ მომწონს ვაიმე რა ძერს ხარ შეუპატრონო ვახ ჩემი აუ ეხა ტურბოთი ვაფშე რას აი რა ბურნაუთი რა დონატი აქვე არ მივამტრიო და აქვე არ მივამტრიო და ძალიან დიდი თურქი რამდენი აქვს ამ მანქანას მეტა თურქი რამდენი აქვს მანქანას 1600 ექნება ვითომ წავიდა ერთი აი ესე უ ველერ შევცვალოს მეგორეო პროსტა აქ ნეიტრალი მირჩევნი აქვს ეს რო დავაყენო და წავედით რომელ ტრაქზე წავიდეთ ტრაგი იყოს მოდი აი ეს არა აი ეს რატომღაც მომწონს თითქოს კაიგონ კაუნდა იყოს აქ და მოდი აქ წავიდეთ ეს თუ არ მოგვეწონა მე გადავიდეთ და მე გადავიდეთ უკვე უშუალოდ აეროპორტის ტრაგისკენ მაგრამ ამ ერთ ქალაქში ცოტა დავაზანოსოთ და ძალიან მაგარი რაღაცაა ბიჭო ესე მაგრად რატო დადის ეს მანქანა ვინმე მეტყვი ის მაგრამ 6-დან 0 აქ ღაზრავი და რაღაც ექსკლუზივ მოდელი არის იასანია ხო რომელიც ესე უпроსტა გაყიდვაში არ იქნება ჩაშვული. არ ვიცი მერსედესის მოდელებში მეგობრები ვერ რკვენო მერსედესის რა ფლადი ხა BMW-ის მოდელებში ვერ ვარ ჩახედული, მაგრამ ესე თუ ისე რაღაცები ვიცი და აუ რა კარგი რაღაცაა, ბიჭო, მაგრად დადის ძალიან და იმენა GTA-ში თამაშის დროსაც იღებს სიამოვნებას. აი GTA-ში ესე ახალი მერსედესები და ახალი BMW-ები რაც გამოდის იმდენად ან GTA-ს მოდელებზე გულისხმობ. რაც გააკეთეს საერთოდ არც ერთი არ არის ისეთი რომ რაღაცა გემრიელად ითამაშო და მანქანამ გაგისწოროს. ოპა, ოდნავ გავკარეთ, მაგრამ არ აუშვებს. ოკეი, ჯანდაბას, ოდნავ გავკარეთ. ესე კაი, მოდი აქედან წავიდეთ და პირდაპირ ავტობანით გავედით და ბარემ ტოპ სპიდსაც გავაჭიმინებ. ახლა მეგობრებო, მე ამას მაგრამ თორქი აქ იმხელა ახლა მანქანას რო ძალიან საშილა დადის. აქ ახლა ზანოსი თიასნია. ვინგაც ის ზანოს, ვინგაც ის წავიდა, ციპლენი ამოვარტყათ და გავაჭერით ახლა და ნახოთ აქ როგორ წავალთ 200 მიდის 200-ით. ოო, აქ ცოტა ფრთხილად ამიკო აქ ახლა არ გვინდა. აი, ოპა, დავძარით. მიდი, ოპა, ფირთ პერსონიც რამაგარად ასწორებს. აუ, საღო, ძალიან მაგარი რაღაცა. დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ეს მანქანა და ბიჭო, ერთი წამი. წაიმენა სპიდომეტრს და აკვირდით რა შვება GTA-ში. ვაიმე. ვახ, ამასაც ლამის დავარტყი და გადავრჩით. მიდი. ძალიან მაგარი ტიპი არის და იმენა დაუმორჩილებელია და კიდე BMW-ზე იტყვიან დაუმორჩილებელიაო. ჩემი ნახე მაგან რეებს აკეთებს. ზაღულ ძმაო. respecto perfecto perfecto დაი ჩაკნენ გზა არ არის გასასვლელი კი როგორ არის ხა ოღროჩოღრო გზებით რო არ ვიარო წავედით first person-ი პროსტა არ გვინდა გამატარეთ წავიდა აქ თლიანი მოსახოვი ზანოსით მინდოდა რომ გამოვლო მაგრამ არაუშავს აქ ამას ვერ გავაკეთ ვაიმე ხوار გადაუბ რა გავაკეთე ბიჭო დამოღავეთ მეგობრებო, რაილეთი გავაკეთე მარტო ამის გამო, ამარ ვიდეოს დალაიქება, როგორ არ ღირს და წითელ subscribe-ზე ხელის დაჭერა, როგორ არ ღირს, ბიჭო, რაილეთი გავაკეთე აგე. მანქანის სად შევძვერი და მე მოტოსაც აი როგორ ავაცილე რა. მაინც GTA-ში გამოცილი მძღოლი რო ხარ, კაცი, როგორ გეტყობა რა, აი მენა ეგრევე. ეგრევე აგე რაკ დავაზანოსეთ. წავიდა, მიდი, ჩემი ბიჭი, კაი ხარ, შეგეინაცვალე, მიდი. მოდი გაჭიმინა, მე აქ წინ არავინ არ დაგვიდგეს, მოტო გადაციეთ, გადაიწი, რბოლა მგონია ქარი, მაგრამ გავწდებით ოდნავ ისეთი აკრეფილი მაქვს, მენანება გასაჩერებლად, საღოლ. ოკეი.
დავკრუგოთ აგერ და ალბათ ამ ტრასაზე იმართება მეგობრებო სავარაუდო დრბოლა არ ვიცი ვნახოთ მაგრამ მესამეზე არაჩერ აი მესამეთიც არაჩერებს მანქანა ბუქსში რა გინდა ძმა გამანები ერთანი თავი შემეშვი ბოლაზე მოვდივარ აგერ ჩემს პონჩში იმედი მაქვს აი ესენს ბოლაზე მოვდიან არ ვიცი მაგრამ ოკეი სპაუნ მით ნახოთ აბა სად იმართება მეგობრებო რბოლა ბრძოლავთ კიდე ან არ ვიცი მაგრამ დალაიქეთ ვიდეოს უკეთ გამოიწერეთ არხე შემოუერთეთ ჩემს Facebook ჯგუფს დარეგისტრირდით ჯოინედო სად არის ის სტარტი სტარტოვკა ეგერ არის ხომ გონი წინ ეგ არის მგონი ხომ და მივიდე წინ უჰო ვინს უდგები ოპა ეხლა მეგობრებო აქ იქნება რაღაც საუკუნის დრაგი მოდი მამასთან მოდი შეიღაღადე ამერიკა რა ამერიკა ბიჭო რა გინდა გათი ეს ლამბორჯინი ვისთან არის ცო გაციერძამი ლამბორჯინი გავახუროთ მეგობრებო საბურავები გავახუროთ 40 გრადუსი არის კაია მომწონს 40 გრადუსი არის ლანჩ კონტროლით არ გინდა ლანჩის გარაშე დავძრო ხოლმე ნახეთ რა გავაკეთო ეგ არის მიდი არა ბოლოში გავუწევ თავიდან მეორეში ბუქსაობს მესამეში ბუქსაობს და გაიტანა მესამეთი ძმაო გაიტანა მეგობრებო და მან გაიტანა ეგ არის აი გრე ბიჭო კიდე ხო არ გინდათ მაგრამ მე რატო მაჭრის ბიჭო ფულს მე ვიგე მაგრამ მე მაჭრის ფულს ეს რა უბედურება წავიდა აი ცოტა ხამას ნახე რა გავუკეთო ოპა რაო ბიჭო რაო ჰა ხო არ გინდა ჩემს ჩემნაირი მანქანა უსუნე ჩემ ტაკოს აგერ მომაჯექი უკან დაიცა აქ ისინი გონკაობენ ბუგატი და 4GT ოკეი გადმოვიდეთ ერთ და ნახოთ რა სიზავენ ესენი ცოტა ხანი გავაჩერე მანქანაში იმიტომ რომ კომპრესორია მეგობრებო და ცხელდება ეხა ხო ხდებით და რაღაც კახურება და რაღაცა უნდა ეხა ტურბოს აგრი და კომპრესორის მანქანაში დავაი მიდი ბუგატი შენკენ ვარ მიდი ძმა მიდი აუ ბუგას წინ ლამბორჯინი გადაუდგა მიდი ბიჭო რატომ ესურია ფუშ შენი უკანონ რბოლებისთვის მე რატო ე ჩემო ძმაო უკანონ რბოლებისთვის რატომ მომზდებენ ბიჭო აუ აქ არალეგალურია რბოლები აე ჩემო ძმაო გადი მომწყდი თავიდან ხوار უბერავ თქვენ შემთხვევით გიჟები არიან დააყარეს ეგერ წინ რბოლელებმა და იმათმა დავაი დაჯეკით მოხე ფორსაში გაიჭიდა მეგობრებო აუ არა პოლიცია ჩემკენ არ მოვიდეს რა გინდა ძმაო ჩემთან ჩემ პონჩი ვიდე კი არც მისურვი არც არაფერიო მე რას მერჩოდნენ დაითრიეს ბიჭო ეგერ ისინი მგონი წინ რა ხდება აქ ვინმა დააყარეს ბიჭო ამას ნახეთ როგორი დაუყრია აგერ პოლიციელებისთვის საღოლ ჩემო ძმაო საღოლ რატო აი ესენი გონკაობენ აგერ პახოდო აი ჩემო ძმაო რა გეკონკავება წავიდე იმან მოიგო მაგრამ აი რა ეგონკავებოდოთ ამათ მეც მომშურდა პოლიცია მაგრამ აი რატო დაიწყო ვაფშე ბიჭო ეს ისა რა ქვია თრახი ვის რაუნდო და აი კიდე მოძდებენ ახლა ამას წადი რა გაგაქრუთ რა ორი წუთი უნდა გაგაქრუთ რა თორე ეხლა თქვენ გამოაქ ბევრი რბოლა ჩაიშლება და არ გვაწყობს თქვენ გამო ხა ჩვენ რა თქმა უნდა რბოლები შაშლა ჩემო ერთგულო მაყურებლებო დავაი ჩემი რბოლა სად არის მომიყვანეთ ვერ მოიგეს კიდე ამათმა ვერ მორჩნენ ახლა მიდის გონი ის ვახ ჩემი ახლა მივიდა აქ რა ხდება და მანქანები ყავთ აქ ყავთ აუ ლამბორგინი ვის დაუდგეთ ჩელენჯი მინდა ბიჭო ჩელენჯი მოდი ალტესა შენ დაგიდგე მოდი ალტესა ჩემო განომეორბოლო მეგობარო დაგიდგე მოდი არ გინდა არავის არ უნდა ანუ ჩემთან ჩელენჯი არავის არ უნდა ეხლა? ჩელენჯი. რბოლა ვინმეს უნდა? აი ესენი ეხლა მოვლენ და ეხლა უნდა დაიწყოს ეს რბოლაი. მოდი ძმა, მოდი. მოვიდნენ ესენი. მოვიდნენ, არ ვიწყებთ რბოლას, ჩემი კაი. ნეგარი, გავდივართ. გავდივართ, აბა ეხლა ვინ მოდის ჩემთან? გავახო, ვაიმე რას დადის. ვინ მოდის ჩემთან რბოლაზე? ო მაკლარენიო, მე გავახურებ აქ მეგობრებო საბურავს ცოტა გავახურე. მიდი მაკლარენ შენ უგეშინია, მიდი. მიდი შენ ესე შეგილია ესე ერთად ბურნაუტს გააკეთებ, ვერა რა თქმა უნდა, ნახე. დაკეცილზე ბურნაუტი. ვახურებთ 40 გრადუსი არის. ეხა ლანჩი თქმა დავწრო. დავაი. 1 2 3. მიდი. წავიდა. ვაიმე, კარობკამ გაჭედა.
წავიდა არა გაიტანა და ფუშ არა რბოლაზე მოუკვდი გაჭედა ყველა ფერმა რაჯან დაბაგინდოდა შეუპატრონო ფრანკლინზე რატო გადავიდა რბოლაზე არ უნდა მომკვდარიყავი თორე მე წედავს დრაგმეთი და მერსედესი როგორ დავამტვრიეთ ჩემი მერსედესი როგორ დავამტვრიეთ მერსედესის ფანებო ბოდიშ გიხდით იმათ გაცხრებისთვის მაპატიეთ რავი მეგობრებო ეს იყო ჩვენი ეპიზოდი დაიცა ფრანკლინზე გადავიდეთ მაგრამ აზრი ახლა ფრანკლინზე რო გადავიდეთ მამით დაიცა და აქ ახლა მე რას გავაკეთებ იცი მოდელ სპაუნინგ და ფრანკლინ ეგ არის პროსტა ფრანკლინი რატო არის არაბიშაიხის ფორმაში ვინმე მეტყვის ფრანკლინ ვიფაქტებით რომ ყველაფერი ჩვენ ვართ და მოდები დადგმულია აი მე დემაქსი ყვათან კარგად ისით რავი მეგობრებო ეს იყო ჩვენი მომდენო ეპიზოდი რომელიც აგერებს ხერფლი დასრულდა რა ჩემი პერსონაჟი საბოროდ მაინც დაიბრიდა მაგრამ არა უშავს ოპერაციას გავუკეთებენ მე ამას იპოვიან ჩემ გვამს მერსედესი მაგარი დაუმტვრით ხა დაუცხვირისგან ც დარჩა მარტო აი აქეთ ამხარეს ბამპერი არის მაგრამ აქეთ ამხარეს ვაფშე არაფერი ახარ არის ცოტა რაღაც მერსედესი შეურაცხყოფა მივაყენეთ რავი მეგობრებო ეს იყო ჩვენი მომდენო ეპიზოდი თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ თუ გაინტერესებთ იმ სახლის დასასრულით და როგორი სახლი იქნება აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და მომდენო ეპიზოდს ვაპირებ მე მომდენო ეპიზოდი მინდა რომ თიკოსთან ერთად გადავიღო GTA 5-ში რაღაც წავიდეთ ერთად სიტყვაზე დასასვენებლად და დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში გინდა თუ არა რომ თიკოსთან ერთად გადავიღოთ მომდენო ეპიზოდს და ვიდეოს დალაიქებთ რა თქმა უნდა არ დაგავიწყეთ ასევე გამოყევით ინსტაგრამზე ჩემი ლინკი აღწერაშია და უყურეთ ახალ ვლოგს ამიკოს ვლოგების არხზე რომელიც ლინკის რა თქმა უნდა აღწერაშია და კიდე რა თქმა უნდა არ ხო ბოლოს რა დაგავიწყეთ CSGO Fast-ის გათამაშებაში ჩაერთეთ